გამარჯობა, ძალიან მიხარია რომ დაგვთანხმდით, ასე ვთქვათ, დათვალიერებაზე ამ ულამაზეს და უძულესი უბნის. ჩვენ უკვე გავაშუქეთ რა იყო, ანუ სანამ გაკეთდებოდა, სანამ პროცესი აი რო იწყებოდა, მოვასწარით. ა თავიდან გადაიღეთ, ა სანამ დაიწყებოდა. რა თქმა უნდა, და იმიტომ ვართ ახლა მოსულები თქვენთან, რომ ნახო თქვენი თანდასწრები და თქვენთან ერთად რა შეიცვალა, როდის გაიხსნება და ეს ყველაფერო თან გადავამოწმოთ. ის რომ ახლა მე განსხვავებული ფილაზე ვდგავარ, ეს უკვე ფაქტია და ეს ძალიან მომწონს, არის ულამაზესი, ძველი და ასლის მიხედვით ხო არ არის ეს? არა, აქ ჩვენ კონცეფცია ქონდა ესეთი, რომ დიზაინი, კეთილმოწყობის დიზაინი გავაკეთეთ, ნუ მთლიანად ხუჩა არის, ასე თქვა, ქვით ქვა არის მთლიან ქუჩაზე, მაგრამ ძველი თბილისის სადარბაზოების დიზაინი გამოვიტანეთ გარეთ, ანუ ეს იყო ძველი აგური, ეს იყო როგორც ხედავთ იქ მარმარ ქართული აგური, მეორე კონძული არის უკვე შავთეთრი მარმარილო, იქით არის უკვე ასე ეგრეთ რიყის ქვით, ანუ ეს ძველი თბილისის სადარბაზოების დიზაინები გამოვიტანეთ ძირითად ქუჩაზე, რომ ყოფილიყო საფეხმავლო ქუჩაზე, კი. ანუ პრინციპში აქ სამუშაოები დასრულებულია, ძირითადი სამუშაოები. ამთვის ბოლოს ჩვენ გვინდა რომ უკვე გავხსნათ ეს ქუჩა. მაგრამ ნუ შიგნით ჩვენ ასეო შიგნით მუშაობთ ეზოებში და შიდა მხარეს, მაგრამ შიდა მხარეს გარკვეული სამუშაოები კიდე იქნება დასასრულებ, მაგრამ ძირითადი სამუშაოები მორჩენილი იქნება და ამთვის ბოლოს ჩვენ ამას გავხსნით. პროექტის მნიშვნელობა არის, რომ როგორც ის დღეს თბილისის, ასე ვთქვათ, კონცენტრირება თბილისში იყო უფრო იქითა სანაპიროს, ეგრეთ წოდებულ მეიდანზე და მთელი ტურისტული ნაკადები და ტურისტული ნაკადი და ასე ვთქვათ აქტივობები იყო ძალიან კონცენტრირებული მან. კი, შარდენი, ერეკლეს. სამწუხაროდ აქეთ ხარეს აქტივობა იყო ძალიან დაბალი. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი ის იყო, რომ ჩვენ უფრო გაგვეშალა ეს, ასე ვთქვათ, არტერია და მეორე სანაპიროზეც გადმოსულიყავით, იმიტომ რომ ეკონომიკური ეფექტი ექნება ამ პროექტს ძალიან დიდი, იმიტომ რომ ტურიზმის ნაკადი მოიმატებს აქ და შესაბამისად ისეთი ეფექტი, რომ რაც იყო იქ კონცენტრირება, რომ გადმოგვეტანა აქ და ასე ვთქვათ, აქეთ ამ ხარეს სანაპიროზე გაგვეშალა არეალი. კი, ანუ ეს საფეხმავლო არტერია იქნება ერთ-ერთი მიმზიდველი ადგილი ქალაქში, აბსოლუტურად სრულად. გაკეთდა ახალი შიდა კომუნიკაციები, როგორც წყალი, ასევე კანალიზაცია, ასევე სანიაღორე და გავაკეთეთ სადრენაჟე სისტემები. ანუ აქამდე ამ სახლებში ას არ ჩანს, ანუ ეს იყო ძალიან ასე ვთქვათ მასშტაბური მოცულობის სამუშაოები. აქამდე ამ სახლებში შედიოდა ზოგ სახლებში შედიოდა წყალი, იმიტომ რომ მოდის ძალიან ბევრი გრუნტის წყალი აქ. ანუ ჩვენ გავაკეთეთ ესეთ სისტემები, რომელიც მოარიდებს წყალს საერთოდ ამ სახლებს და ასევე განვაახლეთ და მეტი მოცულობები ჩავდეთ, რომ აქ რა აქტივობა რო გაიზრდება, გინდა წყალზე და გინდა კანალიზაცია სანიაღურეზე, რომ იყოს მზად ეს ქუჩა, რომ მოემსახუროს ასე თქვათ ამ ინფრასტრუქტურას. მიწისზევით რაც არის ფაქტიურად ჩვენ გავაკეთეთ სრული რეაბილიტაცია. ძალიან ლამაზი. სრული რეაბილიტაცია გავაკეთეთ ამ სახლების, ანუ ეს არ იყო მხოლოდ ასე ვთქვათ გარედან ფასადი, იმიტომ რომ ჩვენ სახლები გავამაგრეთ, ჩვენ სახლებს გავუკეთეთ რესტავრაცია, ჩვენ სახლებს გავუკეთეთ ასე ვთქვათ რომელ სახლებსაც ჭირდებოდა საფუძვლიანი გამაგრება, ისე გავამაგრეთ. ასევე სადარბაზოებიც რულად აღვადგინეთ და არის უნიკალური სადარბაზოები. ასევე ავაშენეთ ჩვენ რამოდენიმე ახალი სახლი, აი მაგალითად ახლა გაჩვენებთ მე თქვენ ავაშენებლის 22-ს, რომელიც საერთოდ არ იყო აქ სახლი. საერთოდ არ იყო და 20-ზე მეტი ოჯახი ელოდებოდა ამ სახლში, იმიტომ რომ იყო გასახლებული ქირი ცხოვრობდნენ. კონკრეტულად ეს სახლი ესწრება ახლა ქუჩასთან ერთად, უბრალოდ ეს შემთხვევა როცა გაგრძელდება ეს აქ შიგნით სამუშაოები გაგრძელდება, ანუ შიგნით სარემონტო სამუშაოები გაგრძელდება, მაგრამ ძირითადი ცენტრალურ ანუ ამ ხაზზე რაც არის ამ საფეხმავლო ხაზზე ძირითადი დასრულებული იქნება. ეს შიდა სამუშაოები მე ციტყვაზე როგორც ტურისტ არ შემიშლის, ხო ხელს? არა, არანაირად, არანაირად. როგორ ახარ? გამარჯობა. აი ეს ქალბატონი მზადდება, ვინც ეს სახლი ააშენა. ცნობილია თქვენ, ისი შვილიშვილი, ანუ 1903 წელს აშენდა, ხო? 1903 წელს დამთავრდა. დამთავრდა, ხო. 30 წელიწადია. და მისი შვილიშვილი, ანუ. და საკმაოდ ძალიან უნიკალური სახლია და სადარბაზო აქვს ძალიან ლამაზი, ფლორენციელებმა მოხატეს, როგორც ვიცი და ну აღვადგინეთ სრულად ეს ასე ვთქვათ რა. ძალიან სასიამოვნოა და მისასალმებელია, იმიტომ რომ ეს ადარბაზო ჩვენ გადავიღეთ და ну ბუნებრივია გულშემატკივრობთ იმ ყველაფერს რაც კეთდება. აი ხა რა სიმპათიური ხარ და ტელევიზორში როიცო რა დიდი მადლობა. აი ეს ყველაფერი იყო ჩამოვარდნილი. რატომ იცით, აქ იყო ალკოჰოლიკების, ნარკომანების ბუდე და რომლებიც აი არჩენდნენ ხანძარს,
წვავდე და მიუხედავად იმისა, რომ რესტავრატორებმა ეს ველა ისე იმუშავეს, რომ თითქმის აღარ ეთყობა, რომ რა საშინელება იყო. ორივე გადაღებული აქვს მანამდე და ეხლა. აი ეს დარჩენილია ხო ძველი? კი, ეს ძველი, ძველი წარწერა ჩვენ აღვადგინეთ. ეს იყო ლუქსემბურგის ასე თქვა ფილიალის რაღაც მაღაზია, რომელიც ძალიან ლამაზი არის, ეს ძალიან ლამაზად გამოვიდა და ну გადავწყვიტეთ რომ ეს ძველი აღდგენილიყო და აღვადგინეთ და ეგ გამოვიდა ეს. კი და დარჩენილია ესე. იქი შევამჩნიე კიდე თანამედროვე, ანუ აი ამ ძველში ჩასმული თანამედროვე რაღაცა, კედელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეგეც ნახოთ. კი, ნახოთ. ეს კედლის იდეა საიდან გაიარა? ანუ ეს იდეა ხო კი ძალიან ლამაზი გამოვიდა. ანუ ეს გამწვანებული კედელი, ნუ ეს პრინციპში შიგნით უკვე ისეთ სისტემა რო ირწყვება თავის ავტომატურად და ანუ ეს კიდე გაიზრდება და უფრო ლამაზი გახდება. და შემოდგომისთვის ფერებსაც იცვლის და ძალიან ლამაზი იქნება. ხო, რა ასე რა ამას აქ არ ველოდებოდი. ანუ უცბად არის აღმოჩენა იყო ჩემთვის. გვინდოდა რომ ყოფილიყო გამწვანების სახალი ეს არ მახსოვს მე. კი, ახალია. გადაღებაზე მე ეს არ მახსოვს. კი, ახალია. ეს ქუჩა ჩვენ გადავიღეთ ეს კედელი მე არ მახსოვს. კი. ახალია და ძალიან ლამაზი გამოვიდა, ამიტომ უფრო კიდე გალამაზდება და უფრო ეფექტური იქნება, როცა უკვე უფრო გაიზრდება რა. და გადმოეკიდება იქიდან ეს სცენარები. კი. მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ, რომ მოიცალეთ ჩვენთვის და გაგვაცანეთ სულ სხვა თბილისი, ის ძველი თბილისი, სულ სხვა თვალით შეგვახედეთ და სხვა თვალით დავანახეთ ჩვენს მაყურებელს. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ. მადლობა. ჩავედით.